წარმოგიდგენს ავტორის სტუდიის ხმოვან მოთხრობას მაგდანას ლურჯა. ეკატერინე გაბაშვილის ერთსახლიანი მოთხრობის მიხედვით ორიგინალური მუსიკალური გაფორმებით. მოცემულ პროექტში თქვენ შეხვდებით მსახიობებს, რომლებიც არიან ასევე მაგდანას ლურჯა ფილმის მონაწილეები და რომლებმაც ვერ შეძლეს ამ ჩვენს ხმოვან მოთხრობაში მონაწილეობის მიღება, არიან მათი შთამომავლები, როგორიც გახლავთ დარეჯან ხაშილაძე, მიხო ბორაშვილმა ჩაწერა თავად, რომელიც მიხოს როლს ასრულებს კინოფილმში, ლიანა მოისწრაფიშვილმა, რომელიც სოფოს როლს ასრულებს კინოფილმში, ასევე მიიღეს მონაწილეობა საავტორო სტუდიასთან არსებული სასწავლო სტუდიის მოსწავლეებმა, დიაკო ტუგულაშვილმა, ლიზი მაისურაძემ, საბა წურწუმიამ. ასევე დახმარება გაუწიეს პროექტს გიორგი კვირიკაშვილმა და ნინო და მარინა ჯანჭავებმა. პროექტზე მუშაობდნენ ასევე ხმის რეჟისორები დავით ხოსიტაშვილი და მარინა ჯანჭავა, კომპოზიტორი ნინო ჯანჭავა. მე გახლავართ სპეციალურად დავწერე სიმღერა, რომელიც არის ძალიან მხიარული და საფინალო, ჰერი ჰერი ჰერიო, ლურჯა არის ჩვენიო, რაც ფილმში არ არის და იმედია ეს ცოტა მეტ ხალის შემატებს ჩვენს პროექტს. შემოქმედებითი კოლექტივი მადლობას უხდის მხატვარ ნინო ჩაკვეტაძეს. მე იმედი მაქვს, რომ ეს ნახატი არამარტო ხმოვანი ზღაპარი, არამედ ნახატიც ძალიან დაამშვენებს თქვენი სახლის თაროებს. ასევე მსახიობ გია აბესალაშვილს, პერკუსიონისტ ნოდარ მანჩხაშვილს, ანსამბლ შავნაბადას ხელმძღვანელს დავით ცინცაძეს, ქალბატონ ლიზიკო კვიწინაძეს და მარიამ ძებისაშვილს. მოითხოვეთ დისკი და კურიერი მას მოგართმევთ სახლში უსასყიდლოდ.